ნახოთ ამ კუთხურს როგორ გაათამაშებს დინამო თბილისი. კადეტის ჩაწოდება უნდა ხე, ძალიან სახიფათო დარტყმა და ანგარიშიც გაიხსნა. უგრეხელიძე მოახერხა და გახსნა ანგარიში მეხუთე წუთზე. ახალგაზრდა 20 წლის ცენტრალურ მოცველმა მოახერხა და დააწინაურა საკუთარი გუნდი. ჩვენ საუბრობდით კერესელიძის შეცდომაზე, სწორედ მას გვიჩვენებენ ახლა კადრში. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც კერესელიძე ცდება მიმდინარე სეზონში. მოდით ჯერ ნახოთ ეს ძალიან ლამაზი გოლი. აშკარად დამუშავებული ჰქონდა ეს სტანდარტული ანდრეს კარასკოს და უნდა შევაქოთ ნამდვილად ესპანელი სპეციალისტის გუნდი. ოსკარ სანტისი დაიძრა ძალიან კარგად, საიმონთან გაათამაშა. თუ არ არის თამაშგარი მდგომარეობა, გორდეზიანია კარგ პოზიციაში. მისი დარტყმა ნახეთ და კერესელიძემ ამ შემთხვევაში კარგად ითამაშა და საფეხბურთო ზონიდან შორს მოიგერია ბურთი. აქ ნახოთ ეს მომენტი შეყივაძე კარგ პოზიციაში, მისი დარტყმა და როგორ ჩანს მდინარე მახვილი იყო კუთხე, რომ 22-მა ნომერ 22-ე ნომერმა გორელთა შემტევმა ვერ მოახერხა კარისკენ ზუსტად ბურთის გადაგზავნა. შეტევის მეორე ფაზა იწყება გორელთა მხრიდან. იბრაჰიმ ადრამაძეს აუბრუნებთ, ორი გოლი აქვს მას. გატანილი აქვს ძალიან კარგი მომენტი, ჟოუ ნობრეგას დარტყმა ნახეთ. ჩაწოდება ვნახოთ. საიმონი ძალიან სახიფათო ეპიზოდი, თუმცა საიმონმა აქედან როგორ ვერ მოახერხა ბურთის კარისკენ გადაგზავნა, ძალიან რთული სათქმელი აქვს. კადეტეზე ერთი პასი ესაჭირო, გაკეთდა. ვნახოთ კადეტეს ჩაწოდება სანტისის დარტყმა და ძალიან ცოტა დააკნა ამ შემთხვევაში დინამო თბილისს, რომ ორბურთიანი გამხდარიყო დედაქალაქელთა უპირატესობა. შეტევა გრძელდება, სანტისე კარგი გადაცემა, თუ არ არის თამაშგარი მდგომარეობა, სანტისმა ბურთი ვერ მიიღო. ვნახოთ პასია ძალიან კარგი, ანტონიო ლოპესის ვარდნა და არის კუთხური. როგორ ჩანს იქ თამაშგარი მდგომარეობა არისო, სასწაულებრივად გადაურჩა ამ შემთხვევაში გაშვებულ გოლს გორისტილა. ნახოთ ლოპესის ჩაწოდება სახიფათოა და ლორია თამაშობს ძალიან კარგად. ლიტვინენკო შეუძლია შორეული დარტყმით ანგარიშის გათანაბრება და გადარჩა აქ დინამო. ძალიან კარგი შანსი, რომელიც შეექმნა გორის დილას კომპენსირებულ დროში. აქ ნობრეგას დარტყმა ნახეთ და ძალიან ლამაზი გოლი ჟოუ ნობრეგამ. ძალიან შორეული დარტყმით მოახერხა და გაათანაბრა დღევანდელ შეხვედრაში ანგარიში. 42 წუთზე პორტუგალიელმა ლეგიონერმა მოახერხა და ულამაზესი გოლი გაიტანა. გიორგი ლორიას კარში შეიძლება ვისაუბროთ აქ ეროვნული ნაკრების მეკარის შეცდომაზე. ნახოთ, კი აშკარად შეცდა აქ ლორია, თუმცა ისიც აუცილებლად ხაზგასასმელია, რომ მის წინ და ეცა პირდაპირ ბურთი ჟოუ ნობრეგას დარტყმის შემდეგ. ძალიან ჭკვიანური დარტყმა იყო პორტუგალიელის მხრიდან. ჟოუ ნობრეგა გაისურს თუ არა კლავ შორიდან, არა პასი გააკეთა აუბაკარ კონტე მარჯვენა ფლანგზე ამეშნო ნომერი აწვის საჯარიმო, თუმცა ბერელიზე იყო ძალიან კარგი. კლავ ნობრეგა მისი შორეული დარტყმა და ამჯერად ლორია მოახერხა და მოიგერია ბურთი, თუმცა მსგავსი ტრაექტორიით წავიდა ამ შემთხვევაშიც ბურთი მის წინ ძალიან ახლოს დაეცა, მაგრამ ამჯერად უკვე გამოცდილმა ლორიამ მოახერხა ამ ბურთის მოგერიება. მარცხნივ კიდევ ერთი გადაცემა რუხაძეზე, კიდევ ერთი ჩაწოდება დარტყმა და 2-1. მაინც მოახერხა გორის დილამ და გაიტანა ეს უმნიშვნელოვანესი გოლი. იბრაჰიმ დრამე გატანილი გოლის ავტორი და ნახეთ თუ როგორი ემოციებია ფეხბურთელებსა და გულშემატკივარ შორის. ეს ეპიზოდი ვნახოთ კიდევ ერთხელ განმეორებით. რუხაძის ძალიან კარგი ჩაწოდება და იბრაჰიმ დრამეს თაური აქ ლორიას ძალიან გაუჭირდებოდა ამ ბურთის თამაშში.